აი ძმაო, ჩვენა ვართ. მთავარ გზაზე. აგერ გაქვს შენ მთავარი გზა. რასე იგი კანონი გეუბნება, რომ ხარ მთავარ გზაზეო. მაგრამ აგერ მარჯვენა მხარეს აქვს უყურე დაუთმე გზა. გამიგე? ა? მოდის აი აბდალი ვიღაცა ისა რა. დაუთმე გზა აქვს ამას. რადგანაც კანონი გვავალდებულებს, რომ ჩვენ, ანუ მძღოლი ვალდებულია ყველაფერი გააკეთოს, რომ თავიდან აიცილოს მოახლოებული საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის საშიშროებაო, ეგ იმას ლაპარაკობს, რომ შენ კი მიდიხარ მთავარ გზაზე, მიდიხარ, მაგრამ ესეც არ ამოხრუჭებს, გაიგე? ან ვერ ამოხრუჭებს. მოდი ჩვენ ვთქვათ უფრო პრაქტიკულად. ვთქვათ ამას მუხრუჭებმა გაუსხა, ტორმოზებმა არ გაუჭირა. ან ცუდად გაუხდა გული და არა აქვს იმ ტორმოზის ჯავრი. ხო შეიძლება 1% ადამიანია და რაღაცა გაურკვევლობაში მოხდეს. უყურე, შენ მაინც ტარანზე მიდიხარ ჯიგიტივი, ჩემია გზაო. ამ ჩემია გზაში ეს ვერ ატორმოზებს და ხდება აქ ავარია. მოდის ეს პატივცემული პატრული, გაერკვა სიტუაციას და ეხლა გეუბნება იმ 100%-ს. თქვენ რო ბატონო გავალებთო კანონიო, რომ თუ გრძნობდი რომ ეს ვერ აჩერებდაო, გაიგე? მოხედავ რომ ვერ აჩერებს, მთელი 100-300 მეტრი მხედველობის არე უნდა გქონდეს, შენ უნდა ვალდებული ხარ ხედავდე. კი მაგრამ ვერ დაამუხრუჭებო და ვერ გაატარე ესაო, რაღა თავს იკლავდიო კაცო. გესმის რა გამოსავალს ეძებენ? გარდა მაგისა, ეს წავა ეს მძღოლი სადღაც მოძებნის დამოუკიდებელ ჩეკლასის ექსპერტს და დღეს ესეა, ის ექსპერტი გაწერს დასკვნას, რომ მაწონი არის ყავისფერი, მაწონი არაა ყავისფერი, მაგრამ იმას ეგრე მიაჩნია. გესმის? კანონმდებლობა კი არ განიკითხავს, კაცო, რას აწერ, რო წერ. მაწონი არის თეთრი. მაგრამ ეს მისი შეხედულება და ის მისი აზრის, ესე იგი, უფლება მაგას აქვს, რომ გამოხატოს. მისცემენ ამას ცნობას, რომ ამას იმ წუთას მოხრუჭებმა არ დაუჭირა და ვერ შეეძლო გაჩერებაო. ცოტა იმასაც დაამატებს რა ფარას ქართულად და ამ უბედურობაში გამოხვალ შენ დამნაშავე. ამიტომ არ არის აქ პრინციპი და ისა, რა ქვია, ჯიგიტობა აუცილებელი. გასაგებია, რომ შენია მთავარი გზა, მიდიხარ, მაგრამ უნდა გაითვალისწინო, რომ ეს მარჯვნიდან მოახლოებული ტრანსპორტი ვერ ან არ აჩერებს მანქანას. ჯობია, რომ თავიდან ავიცილოთ ავტოსაგზაო შემთხვევა და გავატაროთ ეს ჯიგიტი. დაანებე თავი. რა თქმა უნდა, უნდა ყველაფერი იღონო, რომ ავარია არ მოხდეს. ეგ არის მთავარი. ესმის და ამიტომ მთავარი გზა ხანდახან ილუზიას უქმნის ძალიან ბევრ მძღოლს და ქვეყანა მისი გონია და არ არის. გამიგე? ეს უნდა გავითვალისწინოთ. მთავარ გზაზე მოძრაობის დროს 1% ვალდებული ხარ გაითვალისწინო მაინც მეორე მხარის რაღაცა სხვა შესაძლებლობები. წუდად არის, გულმა დაარტყა, ინფარქტია, რა ვიცი, ცოლი დუბაიში გაექცა, ბანკის თვალებია, ხალხი ხო იცი რაზე ფიქრობს რა და.